რიგითო მოქალაქენო და არა მარტო მოგესალმებათ დილის სამინისტრო გთხოვთ მიესალმოთ დილის მინისტრებს ნინო მეუნარგია და დავით მალაფერიძე კიდევ ერთხელ მოგესალმებით მათ ვინც ახლა შემოგვიერთით ეს რადიო იმედია და დილის სამინისტრო აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას აქციო საზოგადოება მისო კრისტალი უკვე 4 წელი ახორციელებს საგამანათლებლო პროექტებს რომელიც ხელს უწყობს ახალგაზრდების სწავლებას განვითარებას სხვადასხვა უნარების გამომუშავებას სტაჟირებას და დასაქმებას სულ ცოტა ხნის წინ კი ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლის ფარგლებში დაფინანსებული სტარტაპ პროექტების პრეზენტაციაც გაიმართა სწორედ დღეს დილის სამინისტროს ბიზნეს კლასში ჩვენი თანამგზავრები იქნებიან აქციო საზოგადოება მისო კრისტალის მარკეტინგის მენეჯერი სოფიო ვაჭარაძე და აღნიშნული პროგრამის მენეჯერი ნინო სებისკვერაძე ძალიან დიდი მადლობა გოგოებო რომ ხართ ჩვენთან ერთად მახარებს რომ მომდევნო ნახევარი საათი ერთად უნდა გავატაროთ და ვისაუბროთ ჩვენ კიდევ ერთ პარტნიორზე რადიო იმედის აქციო საზოგადოება მისო კრისტალზე მოდი სოფიო თქვენგან დავიწყოთ საუბარი და სვენელს მივაწოდოთ ინფორმაცია რა ტიპის საქმიანობას ეწევა კრისტალი. მოგესალმებით. ორი სიტყვით მოგახსენეთ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალზე. კრისტალი ეწევა მიკროდაფინანსებას, მისი ძირითადი მიმართულება არის აგრო და ბიზნეს დაფინანსება. ამჟამად წარმოდგენილი ვართ საქართველოში 40 ფილიალით და 11 სერვის ცენტრით. გვყავს 60,000-ზე მეტი აქტიური მომხმარებელი, რომელთაც ესახურებით 700 თანამშრომელი. ანუ ამ ეტაპზე გვყავს 700-ზე მეტი თანამშრომელი. კრისტალი არაერთ სოციალურ პროექტს ახორციელებს, მათ შორის იყო ეს ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლა, რომელიც ძირითადად ორიენტირებულია ახალგაზრდებში მეწარმეობის უნარების გაღვივებაზე, მათ სწავლებაზე და ბიზნესების ხელშეწყობაზე. გასაგებია, ჩვენ ამ სოციალურ პროექტზე და ამ სტარტაპ პროექტზე ვისაუბრებთ ოდნავ მოგვიანებით. მანამდე ისე ბუნებრივად თქვენ მინდა გკითხოთ, იმ ტიპის საქმიანობას, რასაც მისო კრისტალი ეწევა და როგორც აღნიშნეთ 60,000-ზე მეტი მომხმარებელი გყავთ, თქვათ 4 წლის განმავლობაში, რამდენად შეიძლება უკვე რაღაცა შეფასება გავაკეთოთ, ყველაზე უფრო მეტად ამ თქვათ კლიენტებს, ეგრეთ წოდებულ კლიენტებს, ყველაზე მეტად რა თქვათ პროდუქტების მიღება სურს თქვენგან, იმიტომ რომ ჩვენ თანხმდებით, რომ გინდა არ გინდა საზოგადოება სწორედ ახლა იგებს, ახლა სწავლობს ამ ტიპის თქვათ კომპანიებთან კომუნიკაციას და ბუნებრივია რომ თქვენ არა მხოლოდ თქვათ უშუალო საქმიანობის გაწევა გიწევთ, არამედ აღნიშნული შესახებ ინფორმაციის მიწოდებაც, ანუ თქვენი საქმიანობის შესახებ ინდივიდუალური ინფორმაციის გაცემა მათთვის და ნდობის ფაქტორსაც რომ ვისაუბროთ შემდეგ. დიახ, კრისტალის თავის საქმიანობას უკვე ძალიან დიდი ხანია ეწევა 1997 წლიდან. 2007 წელს ის ჩამოყალიბდა როგორც მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი და მომხმარებელს თავაზობს როგორც საკრედიტო, ასევე არასაკრედიტო მომსახურებას. საკრედიტო მომსახურებაში თავაზობს როგორც სამომხმარებლო, ბიზნეს და აგროსესხებს, ხოლო არასაკრედიტო მომსახურებაში ეს არის სავალუტო კურსის გადასვლა, ეს არის კომუნალური გადასახადები, სალომბარდე მომსახურება და სხვა. ანუ ყველას მომსახურებას, რომელიც ეხება საკრედიტო და არასაკრედიტო სფეროს, თავაზობს მომსახურებას. ერთ სივრცეში შეიძლება ეს მომსახურება მომხმარებელმა მიიღოს ჩვენთან. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ჩვენ ვისაუბრეთ რომ ფილიალები არის საკმაოდ ბევრი მთელ საქართველოში და ყველაზე უფრო მეტად რომელი კუთხეა აქტიური ამ თვალსაზრისით რო გითხრათ და რატომ აი რასთან არის დაკავშირებული თქვათ აგრობიზნესი თავისთავად გულისხმობს კონკრეტულ თქვათ ტერიტორიებზე გათვლას ხო და ბუნებრივია ხა ხვდებით რომ თქვათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რომელ მხარეს ხარ იმისთვის რომ რაღაცა კონკრეტული აგრობიზნესი განავითარო. მთელი საქართველოს მასშტაბით ვართ წარმოდგენილი, მათ შორის მესტიაშიც ვართ წარმოდგენილები. თბილისში გვაქვს 4 ფილიალი, დასავლეთში, ზუგდიდში, ქუთაისში, კახეთის რეგიონში, ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით ვართ, ანუ ახალციხეში მომხმარებელს შეუძლია ნებისმიერ წერტილში გვიპოვოს მთელი საქართველოს მასშტაბით. ანუ როგორც გითხარით, ეს არის 40 ფილიალი და 11 სერვის ცენტრი. კონკურენციაზე მინდა ვისაუბრო, ამდენ კონკურენტულია ბაზარი ამ თვალსაზრისით და ძალიან მნიშვნელოვანია ამ კონკურენციის ვთქვათ ფარგლებში, ამ ბაზარზე რა ადგილი აქვს განსაკუთრებით თქვენს კომპანიას იმისთვის, რომ ვთქვათ მომხმარებელმა გადაწყვიტოს, რომ არჩევანი სწორედ თქვენთან უნდა დააკავშიროს. ბაზარი საკმაოდ კონკურენტულია.
და ჩვენი ნიშა აი ამ ბაზარზე არის აგრო და ბიზნეს ესხები. ჩვენ ხელს უწყობთ მომხმარებლებს აგრო და ბიზნეს მეურნეობის და ბიზნესების განვითარებაში და ზუსტად ჩვენი პორტფელის დიდი ნაწილით აი ამ კუთხით არის მობილიზებული აგროს და ბიზნეს სექტორში. რა ტიპის აგროპროექტები ფინანსდება ხოლმე? ძირითადად ეს არის სოფლის მეურნეობა, ეს არის სასათბურე მეურნეობა, მიწათმეურნეობა, მესაქონლეობა და ასე შემდეგ. ნებისმიერი აგროპროდუქტი, აგრომეურნეობა სვაფინანსებთ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი. კი ბატონო, რაც შეეხება ამ სოციალურ პროექტებს და ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლას, მე სწორედ ნინოს მინდა რომ ვკითხო, ეს იდეა როგორ დაიბადა, ვთქვათ და როგორ დაიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა? მოგესალმებით. სოციალურ პასუხისმგებლობა კრისტალის ერთ-ერთი ღირებულება არის. მათ შორის განათლებას უჭირავს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი სოციალურ პასუხისმგებლობის პოლიტიკაში. საგანმანათლებლო პროექტი ეს არის ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლა, ეს არ არის პირველი საგანმანათლებლო პროექტი, რომელიც კრისტალმა განახორციელა. გასულ წლებში ჩვენ მქონდა საზაფხულო სკოლა, ეს იყო მხოლოდ კრისტალის პროექტი, ადგილობრივი, რომლის ფარგლებში ეკონომიკური ფაკულტეტის სტუდენტებს შეეძლოთ მიიღოთ ის პრაქტიკული უნარჩვევები, რომლის მიღებაც მათ არ შეუძლიათ სხვაგვარად უნივერსიტეტებში და მათ საუკეთესო სტუდენტებს კრისტალი ასაქმებდა შემდეგ თავის კომპანიაში. ამ ეტაპზე ჩვენ გვყავს 3 წლის განმავლობაში ხორციელდებოდა საზაფხულო სკოლა, ჯამში გვყავს 30-მდე დასაქმებული თანამშრომელი. მე და სოფო ვამბობთ ცოტა ხნის წინ ვამაყობთ, რომ მათ შორის 2 არის ჩვენი შიდა აუდიტის თანამშრომელი. რაც შეეხება ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლას, უნდა თქვა მისი სრული სახელი გახლავთ ახალგაზრდების სამეწარმეო უნარშესაძლებლობების დასაქმების და შემოსავლების გენერირების მხარდაჭერის პროექტი საქართველოში, როგორც ჩვენ ვწოდებთ Yes Georgia. ის ხორციელდება ფონდი კრისტალის მიერ, ორგანიზაცია PH International და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალთან თანამშრომლობით და მას ფინანსურ მხარდაჭერას უწევს ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო. პროექტის მიზანი გახლავთ ახალგაზრდების თვითდასაქმების და დასაქმების ხალხშეწყობა სამეწარმეო უნარშესაძლებლობების განვითარებით და ახალგაზრდების მიერ შექმნილი საწარმოების გაძლიერებით. პროექტი გულისხმობს ორთვიან სწავლებას, რომლის განმავლობაში სწავლებას ახალგაზრდები გადიან საგანგებოდ ამ პროექტისათვის შემუშავებული სახელმძღვანელოთი, რომელიც მომზადებულია ქართული და უცხოელი ექსპერტების მიერ. სწავლებას უძღვებიან კრისტალის ფილიალის მენეჯერები 21 ქალაქში და ამ 2 თვის განმავლობაში ახალგაზრდები სწავლობენ თუ როგორ უნდა მოამზადონ საინვესტიციო მემორანდუმი. შემდეგ თავიანთ მენტორებთან ერთად წერენ თავიანთი საოცნებო ბიზნეს იდეას, ოღონდ ეს არის უკვე პროფესიული საინვესტიციო მემორანდუმი, რომელსაც წარუდგენენ პროექტის საინვესტიციო კომიტეტს და შემდეგ ხდება საუკეთესო ბიზნესების დაფინანსება. პროექტი არის 3 ეტაპი, 3 წლიანი. გასულ წელს ჩვენ დავაფინანსეთ 12 პროექტი. წელს ორშაბათს უკვე ოფიციალურად იხსნება, ესე ვთქვათ, პროექტი, გვაქვს საორიენტაციო შეხვედრა და მომდენო 13 მარტიდან უკვე დაიწყება მეცადინეობები სხვადასხვა ქალაქებში, 20 ქალაქ ყოსულ. კი ბატონო, რაც შეეხება პროექტებს, რა ტიპის პროექტები დაფინანსდა, რომ უთხრათ ჩვენს მსმენელს და ვთქვათ მოთხოვნა, ძირითადი აქცენტი მაინც აი ამ ვთქვათ მუშაობის შედეგად რა მიმართულებით გამოიკვეთა? ესე იგი, მოთხოვნა თქვათ, რომელ სფეროს დააფინანსებთ, აი რაღაც ესეთი მოთხოვნა უკეთ ბიზნეს იდეაზე, აი ესეთი არა გვაქვს. ნებისმიერი ბიზნეს იდეა, რომელიც ითვლება ესე იგი 17-დან 25 წლის ასაკის ნებისმიერ ახალგაზრდას, რომელსაც სურს იყოს არა დასაქმებული, არამედ თვითონ იყოს დამსაქმებელი და სურს განახორციელოს თავის საოცნებო საქმიანობა, აქვს ბიზნეს იდეა, შეუძლია მიიღოს მონაწილეობა, რა სფეროც არ უნდა იყოს. გასულ წელს ჩვენ დავაფინანსეთ ბიზნეს იდეები, როგორც სოფლის მეურნეობიდან, ასე იყო ტექნოლოგიური იდეები, დავაფინანსეთ ერთი ვებ პორტალი, მობაილ აპლიკაცია, ძალიან საინტერესო აგრო ბიზნეს იდეები დავაფინანსეთ, ერთი გახლავთ ბალახის ინტენსიური წარმოება ინოვაციური მეთოდით, რომელიც ზრდის საქონლის როგორც წველადობას, ხო 30% და ახალგაზრდა ბიჭის იდეაა ეს სულ
ქონდა დავაფინანსდა უეკლო მაყულის წარმოება ოზურგეთში სეზონის გამო ჯერ პროექტი ან ბიზნესი არ განხორციელებულა, მაგრამ მოსამზადებული სამუშაოები დაწყებული არის. მოკლედ რაღაცა ესეთი აქცენტი არ კეთდება, პირიქით მივესალმებით ნებისმიერ იდეას, ჯანსაღს, ინოვაციურს უბრალოდ გვახარებს რომ თანხები არის 5000 ლარის ფარგლებში არის, თუმცა გასულ წელს იყო იდეები, რომლებიც 5000 ლარს გადაცდა, მაგრამ იმდენად საინტერესო და იმდენად კარგი იყო, რომ საინვესტიციო კომიტეტმა ხო გადაწყვიტა, რომ თქვა მეტიც დაფინანსებინა. ძალიან მაგარია. ჩვენ დავისაუბროთ ამ ადამიანებზე, რომლებიც თქვა თქვენი დახმარებით რაღაცა განსაკუთრებული იდეებზე ფიქრობენ, რომ შემდეგ ის დაფინანსდეს და მზის სინათლე ნახოს, ოღონდ ეს ყველაფერი იქნება რეკლამის შემდეგ. ჩვენ ახლა უნდა გავიდეთ რეკლამაზე, მოვისმინოთ შემდეგ უკვე საცობების ინფორმაცია და დავბრუნდებით. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სააქციო საზოგადოება მისო კრისტალის მარკეტინგის მენეჯერი სოფიო ვაჭარაძე და პროექტის, რომელზეც ნინო გვესაუბრებოდა, ახალგაზრდა მეწარმეების სკოლის მენეჯერი ნინო სებისკოერა და დაგველოდეთ, ძალიან მალე დავბრუნდებით. თუ შეკითხვები გექნებათ, გამოიყენეთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ნომრები 292 11 88 292 11 89. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. გალბატონებო და ბატონებო, რიგითო მოქალაქენო და არა მარტო, მოგესალმებათ დილის სამინისტრო. გთხოვთ მიესალმოთ დილის მინისტრებს ნინო მეუნარგია და დავით მალაფერიძე. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. სააქციო საზოგადოება მისო კრისტალი უკვე 4 წელი ახორციელებს საგანმანათლებლო პროექტებს, რომელიც ხელს უწყობს ახალგაზრდების სწავლებას, განვითარებას, სხვადასხვა უნარების გამომუშავებას, სტაჟირებას და დასაქმებას. სულ ცოტა ხნის წინ კი ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლის ფარგლებში დაფინანსებული სტარტაპ პროექტების პრეზენტაციაც გაიმართა. დღეს დილის სამინისტროს ბიზნეს კლასში ჩვენი თანამგზავრები არიან სააქციო საზოგადოება მისო კრისტალის მარკეტინგის მენეჯერი სოფიო ვაჭარაძე და აღნიშნული პროგრამის მენეჯერი ნინო სებისკოერაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გოგოებო, რომ ხართ ჩვენთან ერთად და საუბრობთ სააქციო საზოგადოება სოფიო, რატომ კრისტალით არის ის გამორჩეული დღეს ბაზარზე? კრისტალს თავის მომსახურებაში გააჩნია საკმაოდ გამორჩეული ადგილი უკავია. ეს არის საკმაოდ კონკურენტუნარიანი ფასები მოხმარებელთა მიმართ და ეს არის ძალიან კარგი სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება. მომხმარებელს თავაზობთ 20,000 ლარამდე უგირავნო სესხებს, 20,000 ლარამდე არანაირი გირავის ჩადება სესხისათვის არ არის საჭირო, რაც მომხმარებელს ძალიან უადვილებს ჩვენთან სესხის აღებას და უმარტივებს კიდეს და ეს ყველაფერი დროში ძალიან სწრაფად ხდება. გარდა ამისა, პროდუქტების გარდა გვაქვს ძალიან კარგი მომსახურება ის, რომ მომხმარებლებთან მე ვახსენე გადაცემის წინა ბლოგში, რომ 11 სერვის ცენტრი გვაქვს. ეს სერვის ცენტრები განთავსებული არის სოფლებში, ანუ მომხმარებელს დიდ სოფლებში, სადაც მოსახლეობის დიდი რაოდენობა შეუძლია მომსახურება მიიღოს ადგილზე, ანუ არ ჩამოვიდეს ქალაქში, არ დაკარგოს დრო, არ გასწიოს დამატებითი ხარჯები და მომსახურება მიიღოს ადგილზე. სერვის ცენტრებს შეუძლიათ რომ გასცენ ადგილზე 10,000 ლარამდე სესხები უკირავნოთ სწრაფი მომსახურებით. კი ბატონო, და ნინო, მინდა თქვენ კითხოთ, ჩვენ ვისაუბრეთ ახალგაზრდებზე, რომლებსაც განსაკუთრებული იდეები აქვს და კრისტალი ამ იდეების გენერირებას ახდენს და ბიზნეს პროექტებად აქცევს, ასე ვთქვათ. ახალგაზრდები საიდან არიან ძირითადად, თქვათ, არიან სოფლებიდან თუ ქალაქებიდან? და თორე განსხვავება ვთქვათ მათი ბიზნეს სურვილების თუ იდეების შორის. ბიზნეს სურვილები და იდეები, რა თქმა უნდა, განსხვავდება ყოველ სხვადასხვა არის, როგორც გითხარით, ეს იყო დაწყებული რაღაც ვებ პორტალებიდან, ტექნოლოგიებიდან და დამთავრებული სოფლის მეურნეობით. ვახსენე, რომ 21 ქალაქში მიმდინარეობს პროექტი, ჩვენი ფილიალები გვაქვს საქართველოს მრავალ კუთხეში და ბევრ ქალაქსა და სოფელში. დაფინანსებულებიდან ვახსენებ, მაშინ ყავს, როგორც გითხარით, ოზურგეთი, მარნეულში გვაქვს დაფინანსებული პროექტი, ფოთში, ქუთაისში, თბილისში, შეზღუდული მკვეთრ ესე არა ვართ.
მონაწილეობა მიიღეს სამტრედის ვანის ბავშვებმაც სკოლებიდან, თუმცა გავიდნენ ფინალში ცხონიდან, მაგრამ დაფინანსებულები არ იყვნენ, მათ შორის ყავს რაც მახსენდება ხომ ოზურგეთი, მე მგონი თქვა ესე ყველაზე შედარებით მცირე ქალაქიდან დაინტერესება ყველაზე გასახარებელი სასიხარულო არის ის, რომ დაინტერესება არის დიდი. გასულ წელს ჰქონდა 600-მდე განაცხადი, წელს მივიღეთ 890-მდე განაცხადი, ძალიან გვახარებს. თითოეულ ფილიალში ან თითოეულ ჯგუფში უნდა იყოს მაქსიმუმ 10 მონაწილე. ესე გასულ წელს სულ ჯამში პროექტი გაიარა და სწავლება მიიღო 123 მონაწილემ. გენდერული კარგი გენდერული მაჩვენებლებით გოგოები ჭარბობდნენ. წელს აი ნახოთ რამდენი მონაწილე იქნება, გადარჩევის პროცესები უკვე დასრულებული არის. რადგან აი გენდერის თემა შევეხეთ, თქვათ, აქ განსხვავდება ბიზნეს იდეები, თქვათ, ქალებს რა უნდათ და კაცებს რა უნდათ? იცით, აი ყველაზე უფრო მეტად რა გახსენდებათ, რა მიგაჩნიათ, რომ კრეატიული შეიძლება არ დაფინანსებულიყო, მაგრამ ნუ ახლა ვიღაცას უნდოდა მაგალითად რაღაცა მთვარეზე ქოლგით გაფენა, პირობითად ვამბობ რა. არ იქნებოდა დიდად მომგებიანი კომერციულ თვალსაზრისით. ქონდა ერთ გამორჩეული გოგონა ყავდა, რომელსაც გამოყავდა დედა ფუტკარი. ძალიან საინტერესოა და მიუხედავად რომ ჩვენ მომხარებლები, ჩვენ თვითონ კრისტალის მომხარებლებში 50%-ზე მეტი არის ქალბატონი. ანუ მომხარებლებში დაბალანსებული გენდერული საკითხი. მაგრამ მე ფუტკრეებში მომხარებლებს შორის ქალბატონები არ მახსენდება. მართალია ეს ბიზნესი არ დაფინანსდა, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი საინტერესო და საინტერესო იყო და ყურადღება ის იყო, რომ ახალგაზრდა გოგონა უძღვებოდა თავის მშობლების მიერ დაწყებულ ბიზნესს თავად გამოყავდა უკვე დედა ფუტკარი. ეს იყო ძალიან საინტერესო. დაფინანსებულებიდან გამოვარჩევ გოგონებს, რომლებმაც მარნეულში გახსნეს ენათა ცენტრი. თითქოს ხო ეს არ არის თქვათ ტექნოლოგია, მაგრამ იმდენად ჩემი აზრით ძლიერ მართულ მენეჯერულ უნარჩვევებს მოითხოვს და შემიძლია თქვა რომ თამამად დგას მამაკაცების გვერდით თქვათ ეს ბიზნესი. ანუ ეთნიკური დასახლება და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. ყავს გოგონა, რომელიც მალე ორი შვილის დედა გახდება, რომელიც გახსნა ქუთაისში სადღაც სასწავლო აქსესუარების პატარა ბუტიკი. ესეც ვაჭრობასთან დაკავშირებული და მიუხედავად რომ თქვა ქალი მეწარმეები იყო ძალიან ამოიჭრა ეს ანუ არ აქვს ამის ნაკლებობა ჩვენს მომხარებლებშიც, მაინც ეს რაღაც ძალიან სასიხარულო რომ გოგონას თავის ძალებით შეუძლია ეს მარტო დამოუკიდებლად ყოველგვარი თქვა დახმარების გარეშე თვითონ უკეთ იმდენი გააკეთა რომ საინვესტიციო მემორანდუმი მოამზადა, გაიმარჯვა, მაღაზიაც გახსნა. შვენიერი. სოფიო, გასაგებია თქვა და ძალიან მისასალმებელია ამგვარი თქვა სოციალური აქტივობები. თავად თქვა კრისტალისტვის რომელიც საფინანსო საქმიანობას ეწევა. ასე ვთქვათ, რამდენად მომგებიანია თუ თქვა არის იმიჯის ნაწილი, მისი პასუხისმგებლობა, სოციალური აქტივობები. იცით რა, სოციალურ აქტივობას ჩვენ გარდა იმისა, რომ მუშაობთ, საქმიანობთ, ვასაქმებთ ადამიანებს, პასუხისმგებლობად ვთვლით, რომ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ასეთი სოციალური პროექტებიც. იმიტომ რომ ხელი შეუწყოთ სხვადასხვა მიმართულებების განვითარებას, იგივე განათლების განვითარებას, ნინო მახსენა ქალების ბიზნესის განვითარებას და ასე შემდეგ. გარდა სოციალური პროექტებისა, მინდა აღვნიშნო ასევე ის ფაქტიც, რომ ჩვენ აქტიურად ვაფინანსებთ დამწყებ ბიზნესებსაც. მოგეხსენებათ, რომ საფინანსო ბაზარზე დამწყებ ბიზნესები ეს დაფინანსებას ერიდებიან, ვინაიდან დამწყები ბიზნესი შეიცავს მომეტებულ რისკს. ამიტომ ჩვენ ასე ვთქვათ, ბიზნესის ხელშეწყობის დაწყების განვითარების კუთხით ასეთ ბიზნესებს აქტიურად ვაფინანსებთ და ყავს საკმაოდ წარმატებული ბიზნესები, რომლებიც დავაფინანსეთ, იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ ანალიზს ვაკეთებთ, ღრმა ფინანსურ ანალიზს ვაკეთებთ, გარდა ამისა ვუწევთ ძალიან კვალიფიციურ კონსულტაციებსაც მომხმარებლებს, რომლებიც ეხმარებათ მათ ბიზნესის დაწყებაში და მათ განვითარებაში. ნუ გასაგებია თქვა გენდერული თვალსაზრისით რომ ქალები ჭარბობენ, სტუდიაში კომპანიის წარმომადგენლები არიან ორივე ქალბატონი. თავად თქვენ თქვა რატო აღმოჩნდით ამ კომპანიაში, რა არის ის მიზეზი, რის გამოც ხართ და თქვა ეს პროფესიული არჩევანია თუ თქვა რაღაცა სხვა
მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ კომპანია არის საკმაოდ მზარდი და ყოველწლიურად ძალიან კარგად ვითარდება კომპანია. მე კომპანიაში აღმოჩნდი როგორც ცეცხლის ოფიცერი პირველად, შემდეგ მომეცა განვითარების საშუალება, ვიყავი ტრენერი და შემდეგ მარკეტინგის მენეჯერი. ეს არა მარტო ჩემ შემთხვევაში, არამედ კადრების შემთხვევაში, რომლებიც კომპანიაში არიან დასაქმებული, მათ კარგი განვითარების საშუალება ეძლევათ ამ მიმართულებით. 700-ზე მეტი თანამშრომელი. 700-ზე მეტი თანამშრომელი. ძალიან კარგი. ნინო, მოდი ვისაუბროთ ისევ პროექტზე და ვთქვათ კიდევ სამომავლო თრის გაკეთებას აპირებთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გვყავს ისეთი მსმენელი და მით უმეტეს ყველაზე ვრცელი დაფარვის ზონა აქვს რადიო იმედს, რომლებიც გარკვეულ იდეებს ვთქვათ ახორციელებენ, ფიქრობენ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ამ იდეის ვთქვათ რაღაცა ბიზნეს პროექტად ქცევა, რომ ნახოს დღის სინათლე. თუ აპირებთ მომავალში ვთქვათ რაღაც კონკრეტული სეგმენტის ვთქვათ ათვისებას, თუ აი როგორ უნდა მოგაკითხოთ ამ ხალხმა, რომლებიც ახლა ფიქრობენ, რომ შეიძლება ვთქვათ მომავალ პარტნიორად სწორედ კრისტალი აერჩიონ. პროექტი წელს არ სრულდება, შემდეგი ფაზა მომავალ წელს სამწლიანი პროექტია, მოკლედ მომავალ წელს შემდეგი ფაზა ხორციელდება. ამიტომ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც 25 წლის ასაკამდე არის, 17-25 წლის ასაკამდე, აქვს თავისი საოცნებო ბიზნეს იდეა, შეუძლია მომდევნო ნაკადი როცა გამოცხადდება უკვე მიიღოს მონაწილეობა. ბიზნეს იდეა არ რჩება ბიზნეს იდეას და ის დღის სინათლეს და ფრთებს ისხამს შემდეგნაირად. ორი თვის განმავლობაში, როცა ჩვენთან მოსული ახალგაზრდები სწავლობენ, როგორ უნდა მოამზადონ თავის საინვესტიციო წინადადება, როგორ ჩამოყალიბონ. არა, ეს არის უფასო, რა თქმა უნდა. უფასორი, როგორ ჩამოყალიბონ თავისი ბიზნეს იდეა უკვე ბიზნეს პროექტად, არა მხოლოდ თეორიული სწავლებას გადიან, იქ არის პრაქტიკული მეცადინეობებიც არის. გვაქვს ერთი საინტერესო აქტივობა, რომელიც არის ბიზნესის კეთება ერთი დღის განმავლობაში და მას შემდეგ რაც უკვე ესეთ ჩამოყალიბებული ბიზნეს იდეა დამტკიცდება, გაიმარჯვებს და დაფინანსდება, იქაც არ სრულდება ჩვენი ურთიერთობა. კრისტალის ტოპ მენეჯმენტი უწევს შემდგომ მენტორობას დაფინანსებულ პროექტებს. იმიტომ ძალიან ხშირად ბევრი მნიშვნელოვანი დეტალი უკვე ბიზნეს განხორციელების დროს წარმოიშობა და აქ ძალიან მნიშვნელოვანია გამოცდილი ადამიანის გვერდში დგომა. ამიტომ ჩვენი მართველი გუნდის მენეჯერები უწევენ ამ ახალგაზრდებს მენტორობას მანამ სანამ ბიზნესი თქვა ესე სრულყოფილად ფეხზე არ დადგება. ძალიან მაგარია. და სოციალურ აი კრისტალის სოციალურ პასუხისმგებლობას მინდა ვახსენო კიდე. რატო თქვა სად ფინანსები და თქვა სოციალურ პასუხისმგებლობა ერთი შეხედვით, იმიტომ რომ შეიძლება გვეკითხებიან თქვა რატო საიდან კრისტალი ზოგადად კომპანია თავის თulis საზოგადოების აქტიურ წევრად მიიჩნევს თავის თავს. აქედან გამომდინარე, თulis რომ უნდა იყოს ჩართული ყველა იმ პროცესებში, რაც საზოგადოებაში მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, რეპუტაციასთანაც არის დაკავშირებული. კომპანია არის ცნობილი როგორც პასუხისმგებლიანი ორგანიზაცია, არა მხოლოდ ჩვენს მომხმარებლებში და ამას ვამბობ იმის საფუძველზე, რომ ქონია არაერთი შეხვედრა ფოკუს ჯგუფებთან, ჩვენს მომხმარებლებთან, როდესაც აი იქიდან მათგან მიღებული სიტყვები მაძლევს ამის თქმის უფლებას და ნებას, ასევე თავი ჩვენს ინვესტორებშიც ცნობილი არის კომპანია როგორც პასუხისმგებლიანი დაფინანსებელი. ეს იყო პირველი კომპანია, რომელმაც სასახელო ხელშეკრულებაში ეფექტური საპროცედურო განაკვეთი პირველივე გვერდზე აშკარად ესე აჩვენა. ჩვენ ყოველდღიურ საქმიანობაში გვაქვს დანერგილი პასუხისმგებლიანი დაფინანსების პრინციპები, ვაღიარებთ 2009 წლიდან ყოველდღიურ საქმიანობაში ვატარებთ კლიენტთა დაცვის საერთაშორისო პრინციპებს, smart companies პრინციპები გახლავთ ესენი, ვატარებთ ყოველდღიურ საქმიანობაში, ანუ ვახორციელებთ გულისხმობს იმას, რომ ეს პრინციპები გაწერილია ჩვენს დებულებებში და პროცედურებში და მათზე დაყრდნობით ჩვენს მიერ გაცემული სესხები ზედმეტ საკრედიტო ტვირთად არ აწვება მომხმარებლებს. გასაგებია, ან ზედმეტად გამჭვირვალე და ღია პროცედურები, როგორც მე მივხვდი.
კიდევ ერთი მე რასაც ხედავ, ეხლა ძალიან სწორი და აზრიანი და გონივრული პოლიტიკური ვთქვათ და მენეჯმენტის პოლიტიკური ის არის რა ქვია მიმართულება, რომ ქმნიან ადამიანებს, თავად პარტნიორებს, რომლებიც შეიძლება შემდეგ კრისტალის მომსახურებით სარგებლობდნენ, ხო? ამ ადამიანებს ასწავლიან, ასაქმებენ, აძლევენ გზას და ნუ რეალურად გამოდის, რომ თან ეს ასაკია, როდესაც გინდა არ გინდა შენ გადადიხარ ცხოვრების სხვა ეტაპზე. უახლოესი მომავლის გეგმებზე რო ვისაუბროთ და ამით დავასრულებთ კიდეც. უახლოესი მომავლის გეგმები ეს არის, რომ სოციალური კუთხით ჩვენ ვაგრძელებთ აქტიურობას, სოციალურ კუთხეს ისევ შევეხები, რომ ამ მიმართულებით ჩვენ ვართ სარაგბო კლუბ ბაგრატის სპონსორები, ამ მიმართულებით ვაგრძელებთ აქტიურ მუშაობას 2017 წელს, ასევე 2017 წელს აქტიური ურთიერთობა გვექნება ქუთაისის ეროვნულ მუზეუმთან, ეროვნული მემკვიდრეობის მხარდაჭერაც ჩვენი მიმართულება არის და განათლებაზე ხელმისაწვდომობა ახალგაზრდების ხელშეწყობა. ძალიან კარგი, ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს სააქციო საზოგადოება მისო კრისტალი, რომლის წარმომადგენლებიც სოფიო ვაჭარაძე და ნინო სებისკვერაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ამით დასრულდა დილის სამინისტრო, მე ბედნიერ და მშვიდობიან შაბათ კვირას გისურვებ და ორშაბათს დილის 8 საათზე ისევ დაგელოდებით ვიმღებებთან. დიდი მადლობა რომ გვისმენთ, ნახვამდის. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. Galvatonebo da batonebo Rigito mokalakeno da aramarto Mogesalmebat dilis saministro Gthovt miesalmot dilis ministres Nino